მაგასალმებით ყველას დამეთანხმებით ალბათ სუყველა, რომ ძალიან დაცხა და ამიტომ დღეს მინდა გავაკეთოს საზამთროს ნაყინი. ვაბლენდერებთ დაჭრილ საზამთროს. საზამთროს წვენი როგორც ხედავთ უკვე მზად არის. ეხლა დრო გადავწვევთ. საზამთროს წვენი ჩავასხავთ ნაყინის ფორმებში. ახლა კი ჩავდოთ მისი ჯოხები. ახლა კი შევდგეთ საყინულში და გავყინოთ ჩვენი საზამთროს ნაყინი. დაახლოებით 2 საათში იქნება უკვე მზად. დარჩენილი საზამთროს წვენი ჩავასხეთ ჭიქაში და გემრიელად მივერთვათ. გემრიელესი წვენია. რამ საზამთროს ნაყინი გაიყინება, მანამდე წვენს მივართვამი. გავიდა 2 საათი და გაიყიდა ჩემი ნაყინიც. ეხლა კი თქვენთან ერთად დავაგემოვნებ თუ როგორი გამომივიდა. აი ესეთია შიგნიდან, ნახეთ როგორ კარგად გაიყინა და ეხლა გავუსინჯოთ გემო. ძალიან გემრიელია. დამიჯეროთ თქვენს გააკეთეთ ეს. ესეთი ნაყინი არის სწრაფად გასაკეთებელი. არის დაბალკალორიული და თან ძალიან გაგაგრილებთ და არც გასაგდებით. ძალიან გამრიელეთ, მართლა.